ინტერნეტი კლავაც რჩება, მთავარი საკომუნიკაციო არხი, საქმიანი შეხვედრები იქნება თუ სხვა ნებისმიერი ფორმით, მაგალითად მედიის საქმიანობაც ამ დროს ინტერნეტის ხარისხზე პირდაპირ არის დამოკიდებული და ჩვენ შესაბამისად იმ კომპანიების კეთილსინდისიერებაზე ვართ დამოკიდებული, რომელთაც მომსახურებასაც ვირჩევთ. Თქვენ წარმოვიდგინეთ და ინტერნეტის ხარისხზე ჩივილებს ყველაზე ხშირად სწორედ თავადვე ინტერნეტში ნახავთ, ჩვენც ცოტა უფრო მეტის გარკვევა დავიწყეთ, ცადეთ და გამოვითხოვეთ კომპანიებისგან ინფორმაცია. Ამ შემთხვევაში სილქნეთისგან, რომ გაგვეგო რა ზომებს მიმართა ქვეყნის ერთ-ერთმა უსხვილესმა სატელეკომუნიკაციო კომპანიამ, რომ გაზრდილ მოხმარებას ხარისხიანი მიწოდებით განკლავებოდა. კომპანია პასუხობს, რომ დღევანდელი მოთხოვნის პირობებში 30%-ით არის გაზრდილი ფიქსირებული ინტერნეტის მოხმარება სილქნეთისა. საუბარია, რომ სიჩქარე 120 გიგაბიტი ავიდა 160 წამში. Და 215%-ით გაიზარდა მობილური ინტერნეტის მოხმარება. Თუ იყო საუბარი 4.8 მილიონ გიგაბაიტამდე, 15 მილიონ გიგაბაიტამდე არის გაზრდილი და ამავე დროს მობილური ქსელის განვითარებისთვის კომპანიამ ჩაატარა გარდაქმნები, ეს რასაც სილქნეთი ჩვენ ინფორმაციას გვაწვის და ჯეოსელის შეძენის შემდეგ კომპანიამ პრიორიტეტად სწორედ მობილური ინტერნეტის გაუმჯობესება დაასახელა და შედეგისთვის ინვესტიციებიც გაიღო. მარეგულირებლის ანგარიშის მიხედვით, რასაც ჩვენ გადავხედეთ, მაგალითად ჩიდა ქართლში დაახლოებით 700 კილომეტრიან რადიუსში ჩატარებული ტესტ დრაივის მიხედვით, სილქნეთის მაჩვენებლები საუკეთესოა, როგორც ქსელში წარმატებით განხორციელებული ზარების, ისე ინტერნეტის ხარისხის მიხედვით. Და აი ამავე ანგარიში გამოქვეყნდა კახეთის და იმერეთის ტესტირების შედეგებიც, სადაც, როგორც უკვე კომპანიაში ამბობენ, შედეგები თავად მოწონების მიზეზი ნამდვილად აქვთ. ჩვენ დავუთმეთ ამ თემას სიუჟეტი და მოდი ახლა ერთად ნახოთ იგი, რომელიც ნინი ლონგურაშვილმა მოამზადა. Pandemiam adamianebis chorebis cesi shetsvala, veravin ifikrebda, magram sakhshi darchena dges ert-erti mtavari sashualebaa COVID-19-tan sabrzolvelat. Sakhshi darchenam ki tavis mkhrev sva gamotsovebis tsinashets daqvaqena sazogadoeba. Gadavertet online, distantsiur samushao grafikze, ganatlebasats vighebt online. Moklet, sakartveloshits iseve rogorts msoplios sva qveqnebshi interneti ert-erti sakommunikatsio sashualeba gaxda. Silkneti ki amvitarebis sauketeso gamosavali da ganuqopeli kselia. Mushaoba 24 saati რეჟიმში და მომსახურების შეუფერხებელი მიწოდება. ასეთია დღეს სილქნეტის მთავარი ამოცანა. მობილური ინტერნეტი კომპანიისათვის პრიორიტეტად მხოლოდ პანდემიის დადგომის დროს არ დასახულა. სილქნეტმა მთელი ქვეყნის მასშტაბით მობილური ქსელის გაძლიერება დიდი ხნით ადრე დაიწყო. ჯეოსელის შეძენისთანავე სილქნეტმა ქსელის გაძლიერება დაისახა მიზნად და ქვეყნის დაფარვა ყველაზე სწრაფი ინტერნეტით გადაწყვიტა. ამ მიზნისათვის კი კომპანია მათობით მილიონი დოლარის ინვესტირება და მასშტაბური სამუშაოები გაწია. დღეისათვის მთელი საქართველოს დასახლებული ტერიტორიის 96%-ს მიეწოდება ყველაზე სწრაფი 4-ნახევარი G მობილური ინტერნეტი. ასევე უწყვეტი ქსელით დაფარულია შემაერთებელი მაგისტრალი აღმოსავლეთ და დასავლეთ საქართველოს შორის. თბილისში კი გასულ წელს სილქნეტმა საქართველოში და რეგიონში პირველმა დანერგა 4.9G ტექნოლოგია, ეგრეთ წოდებული გიგაბიტ LTE, რომელიც ყველაზე სწრაფ 4-ნახევარი G ინტერნეტზეც კი 7-ჯერ უფრო ჩქარია. ამ ტექნოლოგიით დღეისათვის თბილისის უბნების უმეტესობაა დაფარული. ბოლო კვლევების მიხედვით, მთელი თბილისის მასშტაბით სილქნეტის აბონენტების მიერ მოხმარებული მობილური ინტერნეტის 20%-ზე მეტის სწორედ 4.9G ინტერნეტზე მოდის. ჩატარებული მასშტაბური სამუშაოები აღმოჩნდა ის წინაპირობა, რითაც სილქნეტმა უზრუნველყო ქსელში დღეისათვის ინტერნეტზე არსებული დატვირთვის შეუფერხებელი უზრუნველყოფა. დღევანდელი ვითარების გათვალისწინებით, როცა ადამიანები ინტერნეტით ურთიერთობენ, მუშაობენ, სწავლობენ და ადამიანური ემოციების გაზიარებასაც სუსტად ინტერნეტით აღნიშნავენ, ასეთ პირობებში სილქნეტს გაზრდილი სტატისტიკა აქვს ინტერნეტის მოხმარებასთან დაკავშირებით. ფიქსირებული ინტერნეტის მოხმარება 30%-ით გაიზარდა, მობილური ინტერნეტის კი 15%-ით. ასეთ დატვირთულ რეჟიმში შეუფერხებელი მიწოდება კი ორწლიანი განუწყვეტელი მუშაობის შედეგია. დღეს სილქნეტის მობილური ქსელი სრულად აკმაყოფილებს არსებულ მოთხოვნილებას კომუნიკაციაზე. ასეთია სილქნეტის მობილური ქსელი დღეს. კომპანია უპრეცედენტო მოთხოვნისა და გაზრდილი დატვირთვის პირობებში ქსელის შეუფერხებელ მუშაობას განაგრძობს. ვირუსის გავრცელების ადრეულ ეტაპიდანვე კომპანია მომხმარებელს თავის მომსახურებას ონლაინ რეჟიმში სთავაზობდა, თუმცა ამ ეტაპზე უკვე გახსნილი არის სილქნეტის ოფისები, სადაც მომხმარებელს ყველა პრევენციული ნორმის დაცვით ემსახურებიან.